გამარჯობა ჩვენო სპორტის მოყვარულებო. პირდაპირ ჰალკთან ერთად შემოვიფრინდით თქვენს, ესე იგი, კომპიუტერებში, იმიტომ რომ ჩვენი გადაცემა გადის. გვარ მიყვარს ეს ფერები, შემოდიხარ და ეს. ოო. ჩვენი გადაცემა სად გადის ხოლმე? რა თქმა უნდა, Facebook-ზე, YouTube-ზე, რომელიც აუცილებლად უნდა დაასაბსკრაიბოთ. ლევან, შენც უთხარ რომ ჩვენი ვიტამინჯის Facebook გვერდი კი არა და YouTube არხი დაასაბსკრაიბონ. კი, ქალ კნოპკა დაჭერ. და დაასაბსკრაიბე მარტივად. მარტივად და არ ფერავნა. კი ბატონო. ასე რომ როგორც ხედავთ, ჩვენს პრე-ვორქაუთში დღეს არის Mr. Halki, რომელიც ავსტრიიდან ჩამოვიდა რუგუშინ წინ ჩეხეთთან. ჩეხეთიდან. ხან ჩეხეთს იძახი, ხან ავსტრიას ზაღაზა. არ უნდა რომ იცოდეს სათანადო. ჩეხეთში ყავ მე ავსტრიაში გადავიდი, მე ავსტრიიდან, ესე ჩეხეთში და მე ესე ვარ. აი, მაგარი გადაღები მქონდა, მოკეთ ესე იგი, ცალკე ბძოლისთვის ემზადები ლარატთან. და ემზადება როგორ? დადის გადაღებებზე. ხან რაცია, ხან რაღაცა დესანტია, ხან ყაჩაღი მანქანებს იტაცებს და ასე რომ კარგი ფილმი გველოდება. როდის გამოა, რა ქვია მაგ ფილმს? ეს არის ერთ-ერთი ბლოკბასტერის მეორე სერია, ხო? ეს არის დახსნა 2, Extraction 2. დახსნა, ვინ დაიხსნა ხა? საშობაოთ ალბათ ჯერჯერობით ახლა. საშობაო ფილმია? რა გახდა? სურათებში გნახეთ იქ თოფით რო დგეხარ სადღაც ახურავზე. საშობაოს არ გქონდა ეგ ისტორია. ეგ კარგი, ესე ნარნარით ემზადები ლარათან შესახვედრად? აბა რა უნდა ქნა? ნარნარით, ხა. საიდუმლო. არ იქაც ვარჯიშობდი მე. კი, ნახეთ, გიყურებთ რეალურს, შენს Instagram, Facebook-ზე, იყურებთ როგორ ვარჯიშობს. როგორ იყო გადაღებები, ხა თქვი, ეს შენი მეორე გადაღება, ხო? პირველი ხო გადაღებს, ქებიანი რაღაც ხო არ ვარ. ეს ბევრად სხვა დონეს. აი, საიდუმლოები რაც მე მითხრა. რავი, მეფისავით. ძალიან მაგათ. მო სამსახურეები, მონები, შემიკარით თასმა. მაგარი კითხვა აქვს, ანუ ხო მოვლენ და ხო კითხავენ მაგათ. წადი ხოვინა საჭმელი ხო რამე ხოვინა ხო თქო არა არა რაღაცა არ იუ ჰაპი ა მართლა ა ეს კი და ბედნიერებთან რა კარგი რა დევონ დევონ ლარატი რა სიძახის რა სიძახის და ესო ჩემი ცხოვრების სიყვარულიო შენ პიკიო ჩემი მისია არის აი აი აქ მომწდება ხელი საბოლოოდ ხო და დავანებო თავს ვარჯიშობ ყოველ დღე და რა ვიმე და ემზადება მაგათ როდის არის შეჯიბრი? 25 ივნის. მზადება ესე იგი მთელ განცხრომაშია, როგორც ჩანს და შემთთვის კაი დანამატები უნდა ავარჩიო ტრადიციულად. ვიტამინები მჭირდება ახლა. ხო და ამიტომ ჩვენ ვართ თავად მეფის ფილიალში, სადაც ახლა ავარჩიოთ შემთთვის სპეციალურ გასაგიჟებელ, გასაგიჟებელს არ გაკლია, მაგრამ უფრო გადასარევ კონსულტაცია გავიარე ვალიკოსთან. ჩვენი ვალა ვალენჩკიდან და ესე იგი ყველაფერი ზეპირად იცი რა როგორ უნდა იყო. და კი, მე ცოტა ყველაფერი რა მჭირდება. მაშინ შევესიოთ დახლებს. ცოტა შორის მაგამბავში ვიტამინში ძალიან პროფესიონალური მუშაობა რა შეიძლება მოხვიდე და მართლა კითხვა ხა ბოლომდე მეც არ ვიცი. იმის მიუხედავად რომ ამდენ წელი სპორტში ვარ, მაინც მჭირდება რა. კონსულტაცია. თან ჩვენ პროფესიონალური, ვიტამინიზირებული. ვიტამინიზირებული. ოკეი, შევესიეთ ახლა დახლებს. დავიწყოთ რითი თუ არა შენი საყვარელი ციკლონით Maxi Muscle-ისგან. რატო გიყვარს ასე ძალიან? აი, უკვე იმდენი წაიღე, რომ ჩვენ სხვა გარდა. და მე მგონი მალე პატარა პატარა ჰალკის სურათი უნდა დაახატონ აქ უკვე დროა. 32 გრამი პროტეინი ცილა ერთ სერვინგზე. საერთოდ არ აქვს ცხიმი და არც შაქარი. ცოტა ოდნავ არის ესე low fat low sugar. 5 გრამი კრეატინი. რა თქმა უნდა, აღდგენისთვის და კულჩი კარგი წყლის შენახვისთვის, ასე ვთქვათ. და გლუტამინია კიდე დამატებული. ანუ ყველაფერია, აი შეგიძლია პირდაპირ. უფრო შეიძლება რაღაცა აქვს, მაგრამ საინტერესო დანამატია შენ მიგაქხომე სულ და შენ გამო მოკლედ დაჟილია Maxi Muscle-ი. შემდეგი კომპონენტი რაც ძალიან გჭირდება ვარჯიშის დროსაც და ვარჯიშის მერეც პროცესში, იმიტომ რომ ვარჯიშის დროს ბევრ ოფოს ხო გამოყოფს სხეულიდან. ამიტომაც ჩვენთვის არის ზედგამოჭრილი ჰიდრო BCA ამ ნამჟავების სუპერ კომპლექსი თან აი შენი ზომის კასრში არის ეს ჰიდრო BCA რომელიც გამომიყენებს. ეს არის ProSaps ესეთი ბრენდი. საზამთრო პირდაპირ აგიჩნია. ამ ბრენდის არავის ცოტის არაფერი არ დამინერია. ხოდა ძალიან გვაინტერესებს შენი აზრი ოდალევ როგორი აღდგენა იქნება. შემდეგი ელემენტი შენი ესე კიდე უფრო გაძლიერებისთვის უნივერსალის ლეგენდარული ამას შეიძლება შეძლებდები ამას რა ვიცი ანიმალ პაკი ალბათ ერთი 100 წელი არის რა შეიძლება ანიმალ პაკი მინერალებს
ვიტამინებს, ცოტა BCA-საც და მოკლედ მამაკაცის ყველაზე საჭირო იმ მიკროელემენტებს, რაც ჭირდება. შემდეგი სუპერ დანამატი, რომელიც ჭირდება შენ, ეს არის ომეგა-3. რისთვის? გულხსნის დარტყმა სისტემისთვის, პირველ რიგში ამხელა სისტემა რო გვაქვს, ყველაფერმა უნდა იმუშაოს გამართულად საათივით. ასე რომ ევოლუციონუტრიში. Это прекрасно. Зилаласат, это катал. Шендуис ки არის ხიზილას. ომეგა 3. ხშირად ვთქვა ხომ იქნებ თუ ვალამ სპეციალურ გირჩი ამ მომზადებისთვის. ხოცა ბოლო პერიოდში დიდი ხანი ადამიანები რა. მომიხდება. ეხა რამდენი კილო ხარ? ეხა ვარ 75. 75 კილოგრამია. ჩვენი პატარა ლევანიკო. შემდეგი დანამატი, კიდევ ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ამინომჟავა, როგორც ვალამ გითხრა. ეს არის გლუტამინი, გლუტამინ ჩერი. ესე იგი გლუტამინიო, ესეთი ამინომჟავა, რომელიც ყველაზე მეტია უნთებშიო. მართალია? შენ როგორი ინფორმაცია აქვს? ესე გითხრა ვალამ, ჩვენ ვალას უჯერებთ ეგრევე თავდახუჭული. ნუ ვიცი რა кайია რა, ანუ გადაღლილობის დროს და იმის დროს აღდგენისთვის რა кайია. ძილისთვის, სხვა შორის ძილის წინ და ესეთი მშვენიერი ჩვენი ვიტამინ ფაურის გლუტამინს არჩია. გადავედით შემდეგ დანამატზე. გადავედით შემდეგ შენს დანამატებზე, რაც რა თქმა უნდა ვალას ხელმძღვანელობით ვართ დღეს ჩვენ, ამიტომაც არ გეგონოთ რომ აზა ჩვენ თვითონ ვარჩევთ. ხო და ზუსტად აი ესეთი დანამატი გვირჩევა ვალამ შემთთვის: მაგნეზიუმი, კალციუმი, ვიტამინ B6. ესე იგი მაგნეზიუმი იმ შემთხვევაში თუ კუნთება ხო იცი შეკუმშვა ხო ღამე ფეხი გაგნასკვია რა თქმა უნდა ვარჯიშის დროს ეს მიკროელემენტები რო გამოდის მაგნეზიუმია ეგ მიკროელემენტი ერთ-ერთი და ამის სახსადგენად და რა თქმა უნდა ეხ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც მოკლედ არის გაგვაგიჟა ამ სიტყვამ უკვე პანდემიამ და იმუნიტეტმა იმუნიტეტი რო ძლიერად კონდეს რა თქმა უნდა ვიტამინ D3 ხჭირდება შენ ეს არის Real Farm-ის ვიტამინ D3 და K2 ორი ვიტამინი შენი იმუნიტეტისათვის. ასე რომ იმუნიტეტი გექნება. ეხა მე ესეთი პატარა სურპრიზი მაქვს შენთვის. ვინაიდან რადგანაც უკვე ჰოლივუდის ცნობილი ვარსკვლავი გახდა ეხა ლევან უკვე ვაღიაროთ, იმიტომ რომ ბანდიტის როლში თოფით რაღაცა სახურავებზე ხტომა სირბილი, იცი? მე მგონია რომ კიდევ ერთი სკილი, ანუ ცოდნა უნდა შევმატოთ შენს ამ ცოდნების სიას. მაგრამ სანამ იმ ადგილზე მივართ, სადაც მაგ სკილს შეგასწავლიან, მოდი იცი როგორი ენერგეტიკა ავირჩიოთ, რომელიც ახლა ძალიან ისედაც ესე ხარ, მაგრამ ძალიან რომ არ ბუ გახდე, ამისთვის არის ესეთი დანამატი გუარანა. იცოდი შენ გუარანას შესახებ? გუარანა არის ნატურალური კოფეინი. ასე ვთქვათ, რაღაცა მცენარეული, კოფეინის მცენარეა, მაგრამ ეს უფრო ცოტათი მშვიდი მცენარე, გუარანა, ასე რომ გუარანა გადავკრათ ახლა და წავიდეთ იქ, სადაც დაუგუარანდებით. ასე რომ პატარა სურპრიზი. დაგუარანებული. ესეც მოულოდნელი სურპრიზი ხალხ, ამაზე გეუბნებოდი ზუსტად. ეხა შენ ისეთი ჰოლივუდის ვარსკვლავი გახდი ამ ბოლო დროს, რომ რაღაცა ილეთები კიდე უნდა შეისწავლო ფილმებისთვის. ამჯერად კასკადიორი უნდა. კასკადიორი უნდა გახდე. იქო თოფ ასწიეს ხო იცი? მოტოციკლისტი კასკადიორი კაცი უნდა გავახდუნოთ, არა, არ უნდა გავახდუნოთ, უნდა გახდეს. პროფესიონალიზმი და მასშტაბებიდან მოგიყვანე, პროფესიონალ მასშტაბიდან არტ დრაივის უმაგრეს მოტო ავტო სკოლაში. მოტო დაზღვეულია მოტო. მოტო დაზღვეულია მასშტაბებიდან. დავისხვებთ. დავასწრებთ ეხლა მე მოვა. დავასწრებთ. როგორი მოწაფეა? პატარა მიჭია, პატარა ლევანიკო მოგიყვანე. ცოტა დიდი მოტო ექნება. აი. ცოტა დიდი გექნება აი ეს მოტო. ეს არის ერთი ჩემო და. როგორ დახოხოდა ფეხებით მიარო? შენ როგორ გინდა? თუ გინდა დაგუჭე და შეჭამე, როგორ გინდა? ასე რომ ნახოთ რა გამოგვივა. ახალი სკილები. ჰოლივუდი, მოდის კაცი. ჯე კვადროციკლებში. კვადროციკლებში ხო გაგზილე. ხო, ეხა 4 ბორბლი და ნახა 4 ბორბალზე. ეხა 4 ბორბალზე. მე ამოდენ ბორბალს ბათუმით დავხოს. მე გავდივარ და თქვენ ქტოვებთ ასპარეზს. მასშტაბებული პაპუნა. ხოთ ჩემს მოწაფეს გაუწიოთ ესე იგი თავისებური გასწორებ გაუგეცოთ. აღენ მარტივად რომ დავიმახშოროთ, მარჯვენა მხარეს გვაქვს აქსელერაცია და მოხრუჭება.
ეს არის აქსელერაცია, იგივე გაზი, როდესაც ჩვენსკენ გადმოწევთ თავის თავად იმატებს სისწრაფეს. ხელზე გვაქვს წინათ მუხრუჭი, აჩერებს ხოლმე წინა ბორბალს და ფეხზე გვაქვს უკანა მუხრუჭი, აი ეს პედალი უშუალოდ. მარცხენა მხარეს ეს გვაქვს დიფერენციალი, იგივე ცეპლენიას რო ეძახიან და ფეხზე გვაქვს უკვე გადაცემათა კოლოფი. დიფერენციალი. აუცილებლად. მექანიკა, აცური ტრანსპორტი ეგ არის. დიფერენციალი მუშაობს ზუსტად იგივენაირად როგორც მანქანაზე რა. პოულობთ მოდების წერტილს და ამ მოდების წერტილიდან ვიწყებთ შემდეგ კონტროლს ცეპლენის, რათა არ ჩაგვიქვრეს, არ გაგვექცეს და თავისუფლად და რბილად დავაწყებინოთ ტრანსპორტ სიარულ. დაქოქვით ქოქავთ აი ამ კროპკიდან. ახენ დაქოქოთ. ეხა მოუჭერეთ დიფერენციალს ცეპლენიას იგივე და ნახე კაროკის პედალს დააჭირე ფეხი. ქვევით, აი ეგრე, დავიძრათ რენელა. აბა თუ დავწავთ. მიუში კიდე, მიუში. აი ეგივე ნაირად ეხა მიუში რენელა ცეპლენიას. გირეთიროს. აი ეს, ეგ არის. მიზდიე. აპ. გიდი, ო, აი ესე არ გადააკეთე. გეჭიროს. არა, უშავს. აი. დადე მეორე ფეხით. აიღალე ბიჭუნი? მაშინ აჰა შენ ვიტამინებიანი წყალი გაგრილდი. რა სიტყვი მასშტაბებელო პირველ რიგში შენ კითხავ, როგორი მოსწავლეა ჩემი პატარა ლევანიკო? ნიჭიერია, მარა ცოტა ზარმაცი როგორც თქვია ხო? არ ვარჯიშობს. ცოტა ხო, ფიზიკურობაც ჭირდება რა, რაღაც დავეხმაროთ რაღაც ცოტა ფიზიკური აქტივობა და სუსტია და ცოტა მოვხოდოთ მეტი ენერგიები არის საჭირო. ანუ ლევან, დღეიდან იწყებ ვარჯიშს. სათხა დაიწყე კოვარჯი. მითხარ ახლა როგორია შეგზნება? კვადროციკლთან შედარებით, კვადროციკლს რო ვიკადავით, იქ რაღაც ეგრევე GPV-ით მოახტიდა. აქ რაღაც ამბები შეიქმნა. შეგზნება რა, მოტოციკლეტი როცა შეძლებს უბოქია. თან ბევრად, ერთი 60 კილოში. არა, ეს რთულია რა, მაინც. მარტივი არ კარგ გამოდგა ისეთი როგორიც გეკონა. შენ ამ მოტო ისტორიები არა გაქვს ბავშვობიდან თქო რომ იციან ხოლმე რომ ბავშვობაში იჯი მყავდა ბაბუას მოუპარე დაოჯახე ხეს იმის მე არა ბიჭო მყავდა ეს არა ხია რუსულები როა კალიასკარო გორცა რაღაცა კასი ცოტი ისე ან ის როა უკარო ორი საბურავი ეგეთი გინდა ასე რომ ვისაც აქვს სურვილი რომ ჰალკს ახალი სათამაშო აჩუქოთ ეს როგორი გინდა ან კალიასკიანი გვერდზე ან უკან ორი ბორბალი როა იბატონო შესანიშნავი ამბავი გამოგვიდა. მადლობა ბატონო, ესეთი შესანიშნავი ინსტრუქტაჟისთვის. ნამდვილად შენს ჰოლივუდის, ესე იგი, სკილებს დაემატება უკვე ნაღდი მატაცეკნეტისტი ჩაიწერე. რა გავიარე ორ საბურავზე. Ну, ველოსიპედიზატორ. სროლა იცი? აჰა. ხელების ტეხვა ხო იცი და იცი? ეხა მოტოსტარებაც იცი. Всё, ჰოლივუდი მოვდივართ. კაცი აქ არის, ყველაფერი ის ექნება როგორც საჭირო. მადლობა მოტოსკოლა Art Drives და ესე დამთავრდა ჩვენი დღევანდელი პრე-ვორქაუთი. უცნაურად და საინტერესოდ. დროებით გამშვიდობებით.